გურჯაანში კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის წევრებზე კუდისა და სამართალდამცავი ორგანოების თანამშრომელთა მხრიდან მუქარა და დაშინება ინტენსიურ ხასიათს იღებს. გუშინ, გვიან, ღამით, გურჯაანის მუნიციპალიტეტის, სოფელ, კარდენახში, ერთ-ერთ ოჯახში, შეკრებილ, ახალგაზრდებთან, კუდისა და გურჯაანის პოლიციის, ავტომობილებით, უცხო, პირები მივიდნენ და იქ ყოფ ქართული ოცნების წევრებს. იმ შემთხვევაში, თუ ისინი კოალიციის საარჩევნო შტაბს არ დატოვებდნენ, დაკავებით და ფიზიკური ლიკვიდაციით დაემუქრნენ. ბოლო ერთი კვირის განმავლობაში გურჯაანის პოლიციამ გარკვეული მიზეზებით ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთის 10-მდე წევრი დააკავა. სასამართლომ კი უმეტეს მათგანს ადმინისტრაციული სასჯელი 40-დან 60-მდე პატიმრობა მიუსაჯა. მოვიდა 4-505 შავი მერსედესით და ამ სოფლის მცხოვრები ჩვენი ახალგაზრდები, ვინც არიან ჩვენ ქართული ოცნების წევრები, გაიყვანა ის სამი ადამიანი და ესაუბრებოდათ, რომ გაგიყვან, ისა თქვენ გაგამწარეთ სოცხლის ბოლომდე, ჩაგიდეთ წამალს ან პლანს, რომელზეც მოგეთხოვოთ 5-5 წელის სროკი და ამ ყველაფერს თუ თავს არ დაანებებთ, გავაკეთებთ ამ ყველაფერს ჩვენ და ამის მერე თქვენ ყოველდღიურად იქნებით გამწარებაში, ანუ ცემაში. მოემუქრებიან იმით, რომ დაგიჭერთ სულ ყველას, ეხა ცემთო მოულენო აქ შესაძლებლობებს მიიღებენო, მოულენ და ცემენო. თუ არა და თუ გინდათ რომ წყნარად ჩამთვალდეს ეს ყველაფერიო, აქედან წამოდითო, გადაგზემოთ გზაზე დაგხვდებით და ჩვენ გაგაცილებთ შვიდობით წახვალთ აქედან. ამ ყველაფრის მერე რაც მაგათ გველაპარაკეს, მე დაურეკე პირადად მანანა ბერიკაშვილს, მაჟორიტარ დეპუტატს და მან მითხრა ნუგეშინია თუ გვერდში დაგიდგებით ყველანაირად, თუ გამაგდით. რა ვიცი, იმის შემდეგ მოვიდნენ რატო დარეკეთ შტაბში 2 წუთის მერე, 2 წუთი არ იყო გასული და რატო დარეკეთ შტაბში, ჩვენ ყველაფერი ვიცით უკვე.